ხალი შენ წამოიყვანე? დიახ მე. ვინა ხარ? ადამიანი. სადაური ხარ? აკაური ვარ. რა გვარი ხარ? ბეგიაში. სად მუშაობ? ჯერას. აბარა მოხელე ხარ? არტისტი ვარ. აი შენი. აი რა გაუსა. ვიხარ ორი. სატა. მე თქვენ გაჩვენებ სეირს. კაცი არ ვიყო თუ არ განანებთ. კარგიდო და თქვენი რიშა გამესახებინათ მე. მე ბულდოგებო. Mara moigo. La cridi aquí. Subat. Bebia, veritsani? Sandro, Iuza, Niko. გამარჯობათ. როგორ გზარდები ბებია? გამარჯობა შვილი. გამარჯობათ. სუდია სიბერი გრძნով რომ აღარავის უნდა. როგორ გიგებ? მაგრამ სიკვდილი არ მოხდა. კარგი, გიაყოფა ბებია, ნუ დაიწყე შენებული. ვეღარიცანი ბებია. თბილისიდან ჩამოვიდნენ. ვეღარ გიხსენებთ. ასია, ზოგჯერ სულ გაუნათლება გონება. ზოგჯერ კი გაიცანით. ამუნია. საზას მეუღლე. სასიამოვნოა. საზას სად არის? სამსახურში. დაურეკე, მოვიდეს. იცით ეს ვისი შვილია? გურამბეგიაშვილისა და შენი ნუნუკასის სანდრო. ოხ, ერთი ეს ჩამაგდებია ცეცხლში და დავანახებდი, მე რა ცხაუყდავია. რა იცი ბიჭო, შეიძლება მართლა არ იცის. აფერისტია ერთი მაგის არ იწვის არა. გამოდი. შევალე ხო, შევალე. მედერი ხალხს გამოდი. ჩა. შემსვენ. დავით ერთადერთი დასავლეთ საქართველოსა და კრასნოდარის მხარეში ნეული
ვია! არა გარება! აბა გთხოვთ, სურველებს გთხოვთ. შეიძლება მე გამოვიდე? მობდადი. აი ეს დადი. დაიჭი თოფი. გთხოვთ. ეს როლეტია პირდაპირ შიგულში. ა? ერთი. ორი. ნიკო, მოდი აქ. თავი დამანებე. მოდი აქ. ვის ვეძახი ბიჭო მე? სად მიგანდა? საქმეზე მიდივარ. რა საქმეზე მიდი? ჩუმად მოყვირი. ჩუმად შენ მე სამიდი ხარ. საქმეზე მიდივარ, რა სანდოს. საქმეზე? სად ვისთან? ვისთან დააგერ ხუღუნიასთან. გუგუნიას ეყობით ახლა 4 კაცი? თუ ვერ ვეყოფით ნახავ მაგას შენ. მოდი აქ შენ, მოდი. რა გინდა? სადატანდა ბიჭო შენ? ჩუმად. დედაშენი ნუ გასიე, მოდი ხარ თუ გამოვიდი მოთმინები და მე ვიში ახლა შენ. უყვარს იმადანია, რა ვქნა ახლა არ მივეხმარო ხო დავა. გეყარს კი არა. კაი ახლა დამანებე. მოდი აქ შენ. მოდი აქ შენ. მოდი, დადი. რა გინდა? თქვი ახლა. დადი. თქვი რა გინდა? მისმინე, უთხარი მარტო შევიდეს. თუ რამე გაუჭირდა ერთი დეიყვიროს, აგერ ვიქნები მე. კაი. პოლგარი აყალმაღალის გარეშე. ვაჰე, მიდით. ეს სადგამიდეს. მოდი აქ. ამათან ვარ მე. მოდი აქ. გვეჩქარება ჩვენ. მოდი აქ. დადექი აქ. დადექი აქ. ასე. დაპატიმრებული ხარ შენ. სიძე. მოდი. მოდი აქ. რას მაპატიჟებიებ კაცო თავს? მოდი აქ. სად მიყვებოდი? რა მიყვებოდი? გუგუნია გადარეული გაკლია ახლა შენ. დაჯექი. დაჯექი კაცო. გადი თაკიდან კაცო. უღურია მათ შენ. არ დაგალაპარაკებე კაცო, კაცო. ასე დაახრიგინებენ დილიდან კაცო. პატრონი არ ყავს, სამუპატრონოე. რა გინდა? შენთან არ მოსულა მე, მამა შენთან მოხსა. რა საქმე გაქვს მამა ჩემთან? რა საქმე გაქვს მამა ჩემთან? მაგას მამა შეცვეთე. რა სეტყვინე და? რასაც მინდა იმას ვეთქვი. გადით ბიჭო აქედან. დადით ახლა ხო? გუგუნია გამოადას მაგას კა? გამიშენა მე ვიცი მაგ საქმე. მე უშველი მაგენს. ვითი უშველი? მან განაჭირდებათ მაგენს. არ გელახოს ბიჭო. გალახოს კი არა, ზინა მაგას გასალახო. ადი ვიგორე. რა შეგაწუხა ბიჭო? სათქმელი მაქვს რაღაც. დამუჯდი? გუგუნებია ხომ იცი რა პატიჟხსენ თქვენ? რა გინდა? კარგად ყოფნა და ბედნიერება თქვენი. მაგას რაჯობია ბიჭო. გავასწორებინე მაგას. რა გავასწორებინე ბიჭო? რადიოს წევიღებ და გავასწორებინე. და მე ვიდან ისე. რა საქმე? გამხანა გიყავს რადიოსთან. მაგას თუ იზა ბიჭო შენ.
კაი, აბაწევედი მე. მაგის სულ შენ? რა მაგის საქმე არ არის თუ? ფრთხილად. ბატონო გურა, გამარჯობა. მოგძანდით. როგორ ბრძანდებით? გმადლობთ, თქვენ როგორ ბრძანდებით? როგორ გაეხარდება მამას? ახლავე დაუძახეთ. მამა! ცირკში მგონია თავი. გაიარე. მიდი. შენ თუ ფოკუსი არ გაგიკეთო, მე ბიჭი არ ვიყო მაშინ. წტიში. აფერისტო შენ. სატამლავი არ წამლავს. წყალში არ იწირება. უკდავი. ერთადერთი დასავლეთ საქართველოსა და კრასნოდარის მხარეში. წნეული. ვია არ ეხარება. საფრთხება გამოსცადე. აგერა ეს უკდავი და გერათ ვიათამარი. დაწყნარდი. დაჭეკი. არ ნაბიჯო მაგი. ვინაა ხულიგანი? ნაბიჯო არ ნაბიჯო. ბიჭო, ვინ არის ეს ხულიგანი? ეს ნაშოვე ბიჭო, შენ ვერ მოხდა მაგის უფლება. აბა, ნაბიჯი პრეუდებს თავში. არის ნაბიჯო. ნაშოვე ბიჭო. ნაბიჯი პრეუდებს, ნაბიჯი. არის უშველე ხალხო. არის მილიცია. ნაშოვე ბიჭო. ნაბიჯო. უშველე ხალხო, უშველე. ფეხებში ესწორე, ფეხებში, მაგას ისე ვერ მოყვა. უკავ ხოშენ. ია ხوار გეკარებ. არ დაკარება. საწამლები ხოჭამ. არ უკავლა. არ გეკარებ. არა. თოფის გავარდნა, ახედვა და ბოცის ჩამოვარდნა ერთი. და სანამ ეს შენი გაოგნებული ჯადოქარი თვალებს აკეთიკით აწეცებდა და ამას უყურებდა, ბოცა პაც და ჩამოვიდა. გული გაუჩნდა. ერთი თვე აღარ გამოსულა ცირკში, ერთი თვე. შეცხვენილი სადღაც გაიპარა. არ მივიწყდი ჩემი მოწაფე. მინახულებენ ხოლმე. სულ მარტოა. მამის გამორჩერჩეთ. კარგი ბებია, გვაცალეთ გასაუბარი. კარგი ბიჭები არიან, ძალიან კარგი ბიჭები. ბავშვმა უნდა იცელქოს. აბა როგორ?
ყველაზე კარგი მაინც ისქელი ბიჭუნა იყო. სახელი არ მახსოვს. გიგოლაზე ლაპარაკობს. მოდის ხომ ხშირად. ორი. უშინ წინ თბილისში იყო გიგოლა. საპატიო სიგელით დამაჯილდო. მოვიდა რამე? ერთი. რა უნდა მოსვლოდა? ვიახლა თბილისში და ჯუმბერის ბავშვების დაბადების დღეზე ჩამოვიყვანა. ერთი 7 ნოემბრით, მეორე თებერვლისათვის. პედაგოგიური ნაყოფიერი მუშაობისათვის. რა თქმა უნდა ჩამოხვიდეთ. მაინც კარგია. როდესაც მითხრა მე გიგოლა ყველაფერი. რა გითხრა? გიგოლა მესამბავი რომ გაგვიმხილა. ყველა აღტაცებაში მოვიდა. თითქმის გმირებად გამოგაცხადეს. მაგრამ სულაც არ გამკვირვებია. განა შეიძლება სხვანაირად მოიქცეს ადამიანი. თქვენ ხომ ჩვენი სკოლის აღზრდილები ხართ. გაიგერამ. მოიცა. 18 წელი ეხმარებოდით დაღუპული მეგობრის ოჯახს. გიგოლამ თქვა. ნამდვილად. ძალიან დამნაშავე ვარ თქვენთან. მაშინ არ ქონდათ დახმარების საშუალება. ადამიანები ფასდებიან ამით. ეს ჩემი ნათქვამი არ არის. თუ ისინი ამას აკეთებენ, ვანგარ და ყოველგვარი ხმაურის თქვენ სადგურას მეც ასე მოიქცეოდი. მე მიგიშილა ხელს. ალბათ მე და თამუნია, არა? თქვენ კი არა. ერთი ოჯახია. ხარჯი. მოიცათ, აქ რაღაც გაუგებრობა. ოჯახი ამ პატივცემულებსაც აქვს. სხვაზე გადაბრალება ადვილია. მოიცა ფრანც. საქმე ისაა რომ არღებს მაგაზე ლაპარაკი. არ გამოდის ისე როგორც კაც უნდა. სელავი. ამ ბოლო დროს ძალიან შეეცვალა ხასიათი. ერთი გადარეული რომ იყო, ზიბო. ის რომ გარდაიცვალა, მაშინ ფრანცი აქ არის. ასო, კიდაღამ დაგხოცა მე და ჩემი მეუღლე, რატომ თქვენ არ მიიღეთ მონაწილეობა იმ დასაფლავებაში? ხასოს? მაგრამ ჩვენ რა შუაში ვიღარ? გიგოლა ჭეიშვილმა დაასაფლავა და რაც საჭირო იყო გაუგეთა. მაგის მეგობარი ეგ იყო. ერთი წუთით. მოგწონს. ზინას მინდა ვაჩუქო. მე არ გეშინია შენმა თამონიამ თავი რო გაგაძროს. დამცინი? არა. ერთი წუთი ბიჭო. გაიგერა მოხდა. ერთი გიგოლა მომცა აქ. რალხეში ჩაგვაგდო ამ ბოთემა. გიგოლას რას ერჩი? ცუდი რა ჩაიდინა. უჭო და გესმის? ჩვენი სახელით. მე რას მიყვირი? ეგ მეც კარგად გავიგე. რა ვქნათ ახლა? არ ვიცი.
აბა რა უნდა ვქნათ? უნდა მივიდეთ ძინასთან აუხსნათ ყველაფერი, ბოდიში მოვიხადოთ. მაინტერესებს ერთი რას ფიქრობთ? როცა მიყვარა ვერ გავიგებდით? ალბათ უკვე მთელმა ქალაქმა იცის. რომ თქვა წამოხვიდოდი? აი შენ წამოხვიდოდი? ამაზე გვიანია ლაპარაკი. ან უნდა დავამხილოთ ყველაფერი. ან არა და სანამ დროა უნდა წავიდეთ აქედან. გავიგოთ? თუ ძმა ხარ მორჩი რა ამ ტონით ლაპარაკს. კარგი რა. აბა იქაც უნდა